Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენს გარშემო განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ელისო კილაძე, თამარ ჩერგოლეიშვილი, დავით ლორია და ნიკოლოზ მეტრეველი. მადლობა მეგობრებო, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ელისო, თქვენ წერდით, რომ ჩაინიშნა გიგი უგულავას პროცესი არ მთავრდება პოლიტიკური დევნა, არც დამთავრდება, სანამ ბრძოლის პრინციპებზე და ერთიანობაზე არ შევთანხმდებით კამერებთან კეკლუცობით მოგებული ბრძოლის, რა ვთქვიო და თამარას ასევე სტატუსი მინდა წავიკითხო, გაცილებით უფრო იოლი იქნებოდა უთანხმოების გამომწვევის შეთანხმების ფურცლის გადაშლა, გამარჯვებად რომ არ გვიცხადებდნენ უზურპირებული ძალაუფლების ლეგიტიმაციაში გაცვლილ მძევლებს და ბიულეტენებს. ანუ მძევლებით ვაჭრობის წახალისება უკიდურესად მავნებელია ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. მოდით დაუსვამე ელისოს და თამარს კითხვებს. ანუ თქვენ ორივეს გაქვთ, ელისო დავიწყებ თქვენგან, რადგან პირველი თქვენგან წავიკითხო. ბატონო, ხარვე თანხმებით ხანდა. ხო, აი ესეთი სელავი, ესე იგი, რომ ამასაც შეიძლება მოესწრო, რომ ელისო კილაძე და თამარ ჩერგოლეიშვილი ერთმანეთს ეთანხმებოდნენ. ამ საქმეში არ არსებობენ მუდმივი მტრები და მეგობრები. ეგ ვისწავლე მე 30 წლის მანძილზე, რაც ვარ პოლიტიკაში. მიზნებზეა. ანუ პოლიტიკური ტყვეებით ვაჭრობა. ესე შევაფასოთ ეს პროცესი. მელია გამოვიდა. მაინტერესებს თქვენ როგორ ხედავთ და თქვენ როგორ ხედავთ ვისი დამსახურება, მისი გამოსვლა არის თუ არა ის თქვენთვის პოლიტიკური პატიმარი და მელიას გამოსვლიდან მეორე დღესვე უგულავაზე ჩაინიშნა პროცესი. არის ნიკა მელიას დამსახურება იმ სიმტკიცის, რომელიც მან გამოიჩინა, წავიდა დაჯდა ციხეში, არ მიიღო ის პირობები, რა პირობებსაც და გარიგებებსაც ქართული ოცნებას თავაზობდა და გაუძლო იმ შავ პიარს და დღეს ახლა აი ხელისუფლებას ელემენტარული ღირსების შეგრძნება არ აქვს. კობახიძის შეფასებები მოვისმინე, რომ აი მოკრიმინალო და დაბალი ინტელექტის, ახლა ვის ინტელექტზე ლაპარაკობს ახლა ირაკლი კობახიძე ცოტა სასაცილო ნამდვილად არის, მაგრამ ამის მიუხედავად მისი დამსახურება ის რაც მოხდა პოლიტიკური პროცესი თლად. ევროკავშირმა გადაიხადა მისი გირაო, შემდეგ იყო რაღაც შავი პიარი, რომ ევროკავშირმა კი არა ხაზარაძემ გადაიხადა და ჩარიცხა საიას. გულის ამრევია ხალხო ეს დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან. საკუთარი მომხრეები შეიძლება მართლა გონიათ ბრიყვები, მაგრამ დანარჩენი საზოგადოება ეხლა ხვდება რაშიც არის საქმე. პოლიტიკური პროცესია და პოლიტიკური ტყვეებით ვაჭრობა. დიახ, იმიტომ რომ გამოვიდა ნიკა მელია, გამოვიდა გირაუთი ძალიან ღირსეულად სხვათა შორის, იმიტომ რომ გაძლო და აი ეს მთელი ეს პროცესი გაიარა ძალიან სუფთად და მორიგი პროცესი დღეს დილით გავიღვიძოთ ყველამ და ნახეთ რომ ჩაინიშნა გიგი უგულავას პროცესი და რაზე ეხა ვინმეს მართლა ჯერა რომ გიგი უგულავა აეროპორტში ევროპის ჩემპიონის ცემა აი ზართულად წარმოსაქმეა მინიმუმ ხო რომ არ ვიცი უგულავა შეიძლება და თქვენ ჯერათ თქვენ ხო ქართული ოცნების მომხრეები ხართ ეხლა აქ ორი ადამიანი ჯერათ რომ გიგი უგულავა მიფრინავდა უცხოეთში შეხვდა ევროპის ჩემპიონი აეროპორტში და გიგი უგულავამ სცემა ევროპის ჩემპიონს ჯერათ რომელივეს აი გულზე ხელი დაიდეთ და მითხარით ჯერათ დავით ხო ეხლა როგორი კითხვა ახლა ჯერათ რომ გუგულავამ სცემა იჩხუბეს და ეხლა ვინ მისმა მოერია ეხლა არ ვიცით ხო სცემა დაზარალებულად არის ცნობილი ევროპის ჩემპიონი ჯერათ გუგულავას რომ ეჩხუბები დაუშვა და ვინ არა არა ნიკა შენ ჯერათ მე მჯერა რომ გიგი უგულავა არის ბიუჯეტის ქურდი და დანარჩენი და მე არ მიკითხავს გიგი უგულავა ბიუჯეტის ქურდია თუ არა ბიუჯეტის ქურდია კახი კალაძეც და ბიუჯეტის ქურდი იყო დავით ნარმანიაც მე გეკითხები ჯერათ თუ არა რომ გიგი უგულავა ფული დასაჯერებელია კი ბატონო არ ვაპირებ მარჩიელობას არის უამრავი კამერა ამოიღონ და რატო არ ამოიღეს მე და რატო არ გვანახავს როგორც მე მაინტერესებს მოკლედ აი ამის თქმა და დაუბრუნდები ამას ეს არის პოლიტიკური პროცესი რა თქმა უნდა და ქართულ ოცნებას რეალურად არაფერი არ დარჩა გარდა იმისა რომ აი ესე პოლიტიკური მძევლებით გვევაჭროს საზოგადოებასაც გვევაჭროს და გითხრას რომ იცი რა როცა მინდა და ვისაც მინდა მაშინ დავიჭერ მე რაღაც პირობებზე მოგიწევთ დათანხმება და ასე შემდეგ მე ისევე არ მესმის ოპოზიციის იმ ნაწილის ხელმომწერი ოპოზიციის იმ ნაწილის სხვათა შორის ბოკერიას ფანი გავხდი თანმიმდევრული რაღაცა ვიცი რომ ჩვენ ცოტახანში უმრავლესობა ვიქნებით გამო მართლა სერიოზულად ვამბობ ამას და რა ხალხო რა გამარჯვებათ რას გვატენიან ეხლა რომ აი ეს თურმე ხელი იმიტომ მოაწერეს რომ გიორგი რურუა გარეთ გამოვიდა და ნიკა მელია გარეთ გამოვიდა ეხლა არ მივიღებ ამ message box არც ერთი ოპოზიციონერისგან რომელიც არ უნდა იცით რა ყველაფერს აქვს თავისი უნდა განმუხტულიყო მე მოლაპარაკებების მომხრე ვარ მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი წესი და ყველაფერს აქვს თავისი პრინციპები და საკუთარი პრინციპების ხარჯზე როცა მთავარი ოპოზიციური პარტიის მოლაპარაკებელი ხარ სალომე სამანდაშვილს გულისხმობ და შენი პარტიის ლიდერი ციხეში კამერისა ტელევიზიით იგებს რომ შენ შეთანხმებას ხელი მოაწერე და იქ მიხვედ
მინიმუმ უხერხულია და ამას გამარჯვებად არ მივიღებ. ერთი კითხვა მაქვს, მოდით ნიკას დავუსვამ, შემდეგ თამარას. აი დღეს ვისმენდით, გუშინაც ვისმენდით ქართული ოცნების ლიდერების განცხადებებს და როდესაც მელიას თაობაზე ისმევა კითხვა, ისინი ამბობენ, რომ გირაო რომ გადაიხადა ევროკავშირმა, ეს არნიშნავს, რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი. ნიკა და შენი პასუხი მაინტერესებს, გულწრფელად მითხარით, შეიძლებოდა თუ არა ევროკავშირს ფული გადაეხადა კრიმინალისტვის, რომელიც სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედების გამო დაიჭირეს. მოგესალმებით. სტუმრებს, მაყურებლებს. ნუ ამაზე ახლა დამოუკიდებელმა არბიტრმა გერმანიის ელჩმა მკაფიოდ თქვა, რომ არსებობენ პოლიტპატიმრები ბელარუსში, სადაც ისინი ევროკავშირმა აღიარა. ხო, ესე თქვა ზუსტად, ეს არის მისი ციტატა. შესაბამისად, ასეთი რამე საქართველოში არ არის და სხვათა შორის თქვენმა კოლეგამ ბუკა პეტრიაშვილმაც ახსენა ეს, რომ ნებისმიერი კომპეტენტური ადამიანი ამ მოცემულობას შეედავებაო, ესეც თქვენ ეთერში ითქვა. ამიტომ ეს არის მოცემულობა, რაც არის, რა თქმა უნდა. რაუნდი უბრალოდ დასრულებულია, საგზაო რუკა დევს, ახლა არის ოქტომბერი, სადაც შეიძლება ასე ვთქვათ, ოვერტაიმში გადავიდეს პროცესი და დაინიშნოს გაზაფხულზე ვადამდელი არჩევნები. ნუ მე ამ თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ აქამდე საკმაოდ არ არის რეალისტური მეჩვენა, მაგრამ ნუ გიორგი გახარიას მოულოდნელი გამოჩენა, იქ ლევან ვასადის გამოჩენა, ეს თავისთავად არის პრობლემა ქართული ოცნებისთვის და დღეს მე ესე დამაჯერებლად ვერ ვიტყვი, რომ მაინდა-მაინც ქართული ოცნება 53%-ს აიღებს. ანუ არ გამორიცხავთ ვადამდელი არჩევნების საჭიროება მოიტანოს პოლიტიკურმა პროცესმა. კი ბატონო, ნუ ერთი ფაქტია, რომ რაზეც არის საუბარი, არავითარი გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი აპრიორი ვეღარ იქნება, იმიტომ რომ თუნდაც იმ ოპოზიციაში სულ რამდენიმე სტეიკჰოლდერია, იქიდან ბატონი ვაშაძე აცხადებს, რომ არ აპირებს ამ ერთობაში მონაწილეობის მიღებას, იგივე არის ლელოს შემთხვევაში. ნუ რჩება ორი ძლიერი სტეიკჰოლდერი, იქ არის ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. ახლა დანარჩენები იმ მაგიდაზე ვინც ხედან, საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს. ახლა ბეჟან გუნავა და გოჩა ჯოჯუა თუ იტყვის, რომ ერთიანი კანდიდატია ჩვენი ნიკა მელიაო, ესე არ არის. ამიტომ საინტერესო პროცესია, მრავალწახნაგოვანი. ეს ძალიან საინტერესო რამ თქვით ახლა, ანუ თქვენ დაუშვით უკვე, რომ ქართულმა ოცნებამ შეიძლება აი ამ დადებული ხელშეკრულების მიხედვით ვერ მიიღოს ეს პროცესი და დაინიშნოს რიგანი არჩევნები, ხო? გამორიცხული მე ხარ როგორც სოციოლოგი ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეულ დაშვებებს ვაკეთებ და რეალობიდან გამომდინარე. ამიტომ სანამ ახლა მე არ ვიცი პროცესში როგორ გაიშლება გიორგი გახარიას პარტია ან ლევან ვასაის პარტია, ახლა ვიღაცებზე მეც რო აიღებს ერთიც და მეორეც ეს ხო ნათელი ახლა 3%-ის აღება არც ერთს გაუჭირდება, არც მეორე. შესაბამისად ამათი პროცენტებიც აი ესე დროს ძალიან მნიშვნელოვან როლს იგებს და წინაღობა არის ქართული ოცნებისთვის. ქართული ოცნებას მოკლდება ეს პროცენტები და არა ოპოზიცია. ხო, ამაზე ვსაუბრობ, ამიტომ ვაკეთებ დაშვებას. მაგას ვამბობ ზუსტად. ეს ორი ადამიანი რო არ გამოჩენილიყო, მე ხლა ვგეტყოვით, რომ რა თქმა უნდა 57+1-ის აღება ასეთ არჩევნებში, როგორც თვითმმართველობის არჩევნებია, ქართული ანუ 53-ს ქართული ოცნება აიღებს და 57-ზე მეც რა თქმა უნდა ვერ აიღებ და ძველი. სხვა შორის ძალიან საინტერესო არის ერთი რამ, ჯერ არ გამოჩენილა გახარია ასპარეზე, არ გაუკეთებია არანაირი განაცხადი და ხო, ჩვენ ჯერ არ ვიცით ის რა მესიჯებით გამოვა, თუმცა ძალიან გაუჭირდება გიორგი გახარიას დაამტკიცოს, რომ ის არ არის ოცნება 2. ანუ ივანიშვილი 2. რაზეც სხვათა შორის ეჭვიანობს ქართული ოცნება, როგორც მე ვხვდები, იმიტომ რომ დღეს კომენტარებიც მოვისმინეთ, რომ დადიან და რეგიონებში იძახიან, რომ ბიძინას ოცნებას წარმოადგენენო. თამარ, აი რა მოცემულობა დაგვიდგა ეხლა. პატიმრები გამოშვებულები არიან, შეთანხმებაზე ხელმოწერილი, ანუ ნახევარმა მოაწერა, ნახევარმა არა. ჯერ არ ვიცით ოპოზიცია ერთიანად გავა თუ არა ამ არჩევნებზე. გიგი უგულავას კი უკვე სიგნალი გამოუშვეს მასთან, რომ სასამართლო პროცესი ჩაენიშნა. ანუ იგივე წრეზე წავალ? იცით რა არის? ანუ ეხლა თქვენ ჩემი გამარჯობა მივესალმებ მაყურებელს, თქვენ ჩემი პოსტი წაიკითხეთ და მანამდე მეწერა, რომ ეხლა შემდეგში მეთქი ხაზარაძეს დაიჭერს და მე იმისი შემდეგი ზურპირებას რო გადაწყვეტს ხაზარაძეს დაიწყებს და ეს ძალიან მალე მოხდა, ოღონდ გვარი შემეშალა. ეხლა ხაზარაძე იქ ბუნებრივია კი არ გუსწინასწარ მეტყველე მას რამე მაგალითად მოვიყვანე და აქ აღმოჩნდა უგულავა. ხო, რეალურად რისთვის, ანუ რეალურად ხო ჩვენ უნდა პროცესს შევხედოთ არა ყოველდღიურ, არამედ მნიშვნელობის თვალსაზრისით, ხო და ეს ყველაფერი ხო ძალაუფლების შესახებ არის, ხო დაახლოებით აი როგორც არის ატახტო თამაშები, ისე არის ეს ბიძინა ივანიშვილი ამ მოძრაობებს აკეთებს ძალაუფლების გამო, ძალაუფლების შენარჩუნების გამო,
ხო? რეალურად ბოიკოტზე ეს საპარლამენტო ოპოზიცია წავიდა იმიტომ, რომ თქვა, რომ ბიძინამ ძალაუფლების უზურპაცია შეძლო. ზუსტად ისე, როგორც აქციები დაიწყო მაშინ, როდესაც ბიძინა პროპორციულს დაპირდა და შემდეგ ეს დაპირება უკან წაიღო. ხო, აი ესე მოხდა, ანუ მაშინ მაგ დროს აყავს მას ხალხი, მაგ დროს იჭერს ის ხალხს, იწყება პროცესი და ძევლების გათავისუფლება ცხადდება გამარჯვებად და თუ კი 8 მარტის შემთხვევაში რაღაცა კონკრეტული კომპრომისი იყო, ის არა, რასაც დაგვპირდნენ, მაგრამ 120-30-ზე, ანუ ადამიანების მან თავარი ის კი არ არის რა კომპრომისი მიაღწია, რამდენად არის ეს ახკმადი კომპრომისი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი პარტია იმ მოლაპარაკებების მაგიდაზე იმიტომ ზის, რომ მას უკან ხალხი დგას. ანუ ლეგიტიმაცია აქვს თავისი ამომრჩევლის. ბოკერია იქ როზის თავის 72,000 ამომრჩეველს წარმოადგენს. სალომე სამადაშვილი იქ რო იჯდა თავის 520,000 ამომრჩეველი უნდა წარმოედგინა წესით, ხო? ესე იყო. იქ ლელო არის თავისი 60,000 ამომრჩეველით, ხო? როგორც არის. და შესაბამისად შენ ამ ხალხს წარმოადგენ და ამათთვის უნდა იყოს გასაგები, რას აკეთებ. ეხლა არ ვიცი მე ვინც ჩათვლის რომ 43%-თან იმისი ვადამდელისიმა ეს არის კომპრომისი ცალკე საკითხია, მე ასე არ ვთვლი. მაგრამ რეალურად მოხდა ის რომ ძევლებით ვაჭრობის შესაძლებლობა მივეცით და კიდევ ერთხელ ანუ აი ახლა ფაქტობრივად ახალისება მოხდა. ეხლა რაც შეეხება თვითონ აი ბოიკოტის თემას, ხო? ეხლა მოდი ბოიკოტზე მე გადავიდეთ, უბრალოდ ეხლა დათოსგან მაინტერესებს, ხედავ თუ არა პროცესს ქვეყანაში პოლიტიკური ტყვეებით ვაჭრობის. იმიტომ რომ ვიდრე ნიკა გამოვიდოდა, მანამდეც ხელმომწერის მოწინააღმდეგე პოლიტიკოსები ამბობდნენ, რომ აი ეხლა ამ შეთანხმებაზე ხელმოწერა არ შეიძლება და იმიტომ რომ ამით ჩვენ ვაკანონებდით ტყვეებით ვაჭრობას, გამოუშვებენ ერთს და იჭერენ მეორეს. ეხლა ნიკა მელიას შემთხვევაში, როცა ის გამოვიდა, უკვე დაგხვდა გიგი უგულავაზე გააქტიურებული საქმე. ვაჭრობს თუ არა ხელისუფლება პოლიტიკური ტყვეებით? გინდ ნიკა მელია, გინდ გიგი უგულავა. როგორი დამნაშავეც არ უნდა იყოს და როგორ დარწმუნებულიც არ უნდა ვიყოთ ყველა ჩვენთაგანი, რომ ისინი მათ ნამდვილად აქვს დანაშაული ჩადენილი, ამ ყველაფერს მაინც აქვს პოლიტიკური ელფერი. ამას მე გეუბნებით როგორც ქართული ოცნების მხარდამჭერი. როცა ვინმეს, როცა გინდა, მაშინ დააკავებ, როცა გინდა, მაშინ გათავისუფლება გინდა სასამართლო პროცესების მიმდინარეობა. ეს უკვე პოლიტიკურია. მე მაგალითად ნიკა მელია ეხლა დარწმუნებული ვარ აქვე შემეკამათებით, მაგრამ მოთმინებისკენ მოგიწოდეთ, იმიტომ სულ სხვა რამის თქმა მინდა. მე მიმაჩნია, რომ მას ჩემი აზრით მას აქვს დანაშაული ჩადენილი იქ, რომ ორგანიზება გაუწია სახელმწიფო პარლამენტის იქ ჯგუფური პოლიციაზე თავდასხმა და ხელისუფლების კამერების ჩანაწერების ხო, არა, ძალიან ამაზე ვიცოდი რომ კამერების ჩანაწერების კამერების ჩანაწერების ფათაშორის პოლიციელებს რომელიც საბანაძის დავალებით უნდა განადგურდეს. სანაიას ეთერშიც ითქვა იქ და გაუშვე ჩემ საუბრიშე ფონი იყო ისეთი რომ როდესაც პოლიციელებს რკინის კონსტრუქციებს ესროდნენ, ქვებს ესროდნენ და რამოდენიმე პოლიციელი იქვე და ნიკა მელია გიგი უგულავა იქ იყვნენ ადამიანები რომლებიც მოუწოდებდნენ ბატონო ჩვენც იყავი და ჩემი ახლობლებიც იყვნენ და ჩემი მეგობრებიც იყვნენ და პროტესტი ეს იყო სამართლიანი პროტესტი. არა, მე სულ სხვა რამეს შეიძლება რომ გაუთიშეს არა, მე ხო დანაშაული ხო არ არის რომ მე ასე ვხედავ და მოდი დათო თქვა რომ მაცადეთო ვიციო მაგრამ 2 წელიწადი გამოძიება მიმდინარეობს, მე რაღაცა იქ ხან ვერ იჭერ, ხან იჭერ, ეს ყველაფერი არის პოლიტიკური. ძალების გამწევი. მაგრამ აქ სულ სხვა რამე არის. იქ მე კიდევ ევროკავშირი იხდის თუ არა კრიმინალში თანხას, ხო? სავარაუდოდ არა. ხო, სავარაუდოდ რა თქმა უნდა. ევროკავშირი, ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრია, სახელმწიფო დამნაშავისთვის გამოსასხი თანხას უბრალოდ არ გადაიქცევს. კი ბატონო და ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ რომ ესე იგი ევროკავშირმა რეალურად აღიარა რომ საქართველოს ხელისუფლებას ყავს პოლიტიკები, მაგრამ დემოკრატიისთვის რო პრობლემა იყო, ეგ აღიარა და ზუსტად იმ ორგანიზაციამ დააფინანსა გადაცემაში, იმავე წუთში ამბობენ იმასაც რომ შეთანხმებაზე რაზეც ხელი მოაწირა ოპოზიციის გარკვეულმა წარმომადგენლებმა იყო ნაგავი. ნაგავად აღიქვა ეს ნაციონალურ მოძრაობამ, ნაგავს მოაწირა ხელი იქ მოლაპარაკებებში. ხაბეშვინმა თქვა რომ ეს იყო ნაგავი, რაზეც ხელი მოაწერა იქ პოლიტიკოსებმა. მაგრამ აქ არის ერთი რამ. თუ
ჯერ ცოტა მეღიმება ან არის ნაგავი, ან არის რომ ევროკავშირმა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა ქართულ ოცნებას როგორც ხელისუფლებას, რომ მას ყავს პოლიტპატიმრები, მაგრამ სინამდვილეში რასაც ნიკა მელი აპროტესტებდა, რომ გირაო მასზე იყო უკანონო და მიიჩნევდა უსამართლოდ, ევროკავშირმა ცნო კანონიერად პროკურატურის მოთხოვნა, უпроსორად შუაგომლობა, რომ გირაო გადაეხადა, ეს იყო არ არსებობდა ევროკავშირმა აგერიათ ცოტა იქ თანმიმდევრობა აგერიათ პროკურატურა მანამდე ანუ European Endowment-მა მანამდე გადაიხადა ევროკავშირს არ გადაუხდია ჩემი დონორიც იყო ტაბულას დონორიც იყო რა მნიშვნელობა აქვს 40000 ლარი ნიკა მელია მიიჩნევდა უკანონოდ იმის გამო რომ ჩვენ ვართ არასრულყოფილი დემოკრატია ეს იყო დემოკრატიის განვითარებაში ჩასხმული თანხა მე ამას არ ვეთანხმები ეს რო გააკეთეს არ მომეწონა მაგრამ მესმის მოტივაცია მიანიჭა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს როდესაც შეთანხმდნენ იმაზე რომ ოპოზიცია უნდა შესულიყო პარლამენტში ეს ეხლა ვადებელი არჩევნების დათქმა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების პროცესი ამაზე დაგისვამთ მე ერთი საინტერესო იქ არის რომ როდესაც იქ შეთანხმებას ხელი მოეწერა რა თქმა უნდა ეხლა კოვიდ პანდემია და პოლიტიკური კრიზისი ერთად ყველაფერს ეკონომიკაზე რო უტყამს და სახელმწიფოს განვითარებაზე და ყველაფერს რომ ხელს უშლის ეს 2x2-4-ია მაგრამ როდესაც მაგიდასთან ხდებიან და შეთანხმება ხდება ის რომ მიზანი არის ერთადერთი უნდა მივახციოთ ჩვენ ვადამდე საპარლამენტო არჩევნებს და ბრძოლას ქვია ან გამარჯვება ან სიკვდილი და შვა ამ პროცესიდან გადიხარ და ტოვებ ხო ნაციონალურ მოძრაობაზე იქ ვინც არ მიიღო მონაწილეობა შეთანხმებაზე ვინც მიიჩნი აღიქვა რომ ეს შეთანხმება კი არა ეს არის დარტყმა ხო ოპოზიციაზე და ამის შემდეგ რომ ანუ იცით რა ძალიან ნაკლები იყო შანსი იმისა რომ გაერთიანებულ ოპოზიციას მიეღწიოს მიზნისთვის მაგრამ ეს არავინ არ იცოდა ხო საბოლოო ჯამში ქართულ ოცნება დათანხმდებოდა თუ არა მოთხოვნეს ოპოზიციის და აი ესე თამაშიდან გასვლა და ხელის მოწერა ეს იყო ღალატი. მადლობა. ეს იყო ღალატი, თუმცა დაინახეს იქ რომ შარლ-მიშელი ბიზინა ივანიშვილი აღმოჩნდა, ის არა ვქე დენიელსონი, ევროკავშირი, ამერიკელი შეერთებული შტატები არაფერი, ანუ საშველი თუ არ არის პარლამენტში მაინც შევალთ და სულ არაფერს ჯობია რაღაცა მაინც შეშესო ეს იყო ალბათ კარგეთ ელისო ეხა მე მაქვს ერთი ასეთი კითხვა იცი ნიკა საუბრობდა სავარაუდოდ გახარია რა ხმას აიღებს რაღაცა იქ ვასაძის გამოჩენა ასე შემდეგ ეხა თქვენ ხართ ჟურნალისტები და აი რეალურად შევაფასოთ სიტუაცია მოახლოებულ არჩევნებში რას ელოდებით ვის აქვს ყველაზე მეტი შანსი ძალიან სერიოზული ფაქტორი იქნება მათ შორის თქვა იმანაც გიგი უგულავამ წინა ბლოკში იგივე ხარია რომელიც ოცნების ხმებს აიღებსო და აი თქვენი აზრია ვასაძე წაიღებს ოცნების რა თანამდებობაზე არ ვიცი ბოდიში ერთი წამი თვით გამოცხადებული კოორდინატორია ხო ოპოზიციის მე მგონი მან ძალიან საინტერესო რამე თქვა შენ ეთერში ესე გამოაცხადა რომ მე ვარო კოორდინატორი ოპოზიციის ოპოზიციამ კი არ დანიშნა თვით ანუ ესე თქვა და მე რაც თქვა იმას ვიმეორებ რომ ხომ და მოიხსენიო რამენაირად უცნაური რამე თქვა რომ მესო ბოიკოტმაო აღარა გამართლა ვეღარ ვიჭერდითო ბოიკოტსო იმიტომ რომ წნეხიო დიდი იყო და მე ბიჭო სანამაცხადებ წნეხზე ხომ და ანუ 2008 წელს რო ხელისუფლებაში იყავი ხო და ხდებოდა დაახლოებით რამხელა წნეხი იქნება და იფიქრო ხო წინასწარ და აი ესეთი რაღაცებია რაც მე მაშინებს ხოლმე ოპოზიციის პოლიტიკოსებისგან არა მარტო ანუ ეს ერთ-ერთი მაგალითი მაშინებს კი არა ანუ როგორ შეიძლება რომ აი მაიმუნს რო ხელში ტყუმბარა დააჭერინო ხო არიცი როდის ახლა ეს შეიძლება საშიში არც იყოს მაგრამ როცა ყუმბარა უჭირავს ეს არის ახლა როცა აქ ეს პრობლემა არის რომ წინასწარ უნდა იფიქრონ რამდენიმე ნაბიჯი წინ სანამ ხალხს გაიყოლებენ, იმიტომ რომ ხალხის იმედგაცრუება გაცილებით უფრო ცუდი რამეა, ვიდრე თუნდაც იმ მომენტში პარლამენტში შესვლა იყო. ბოდიში. მე ზოგადად ყოფილებზე, ყოფილ მეგობრებზე რაღაცა დღეს ვაფასე. მე დღეს პარტიის ლიდერი იყო, მე არა ვარ საძმოს პარტიის ლიდერი იყო, გიგი რომელსაც ხალხი ჭერდი და ძალიან აქტიურად აპირებს. მე მაერთიანებს ადამიანებთან მიზნები, როცა აღარ მაერთიანებს მიზანი, აღარ მაერთიანებს. კითხვა, ხო?
რა მოხდა? რეალურად ამ ორმა მოთამაშემ, რომელიც ახლა შემოვიდა პოლიტიკურ ველზე, დააზარალა ცალსახად ქართული ოცნება და რატო? ლევან ვასაძე წარმოადგენს რადიკალურ ფრთას, რომელსაც აქვს საპატრიარქოს მხარდაჭერა, პირდაპირ თქვათ არის ეს საპატრიარქოს პროექტი, ანუ ეს ნაწილი ტაბურეტკები, რადიკალები, ანტილიბერალები, ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომლებიც იყვნენ მთლიანად მიდიან იქ, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ მათი იმედები რეალურად ვერ გაამართლა. მეორე ნაწილი გახლავთ გახარიას ფრთა, რომ ეგრეთ წოდებული ინტელექტუალური ნაწილი ქართული ოცნების, რომლებსაც აქვთ რაღაცა გარკვეული თანამდებობები, მიდიან თანამდებობიდან იკრიბებიან, რაღაც ამბავი არის მოკლედ ესეთი, ხო? და ამის მერე ხდება რა? რჩება ღარიბაშვილის ფრთა ქართულ ოცნებაში რეალურად. ნუ კობახიძეს მე სერიოზულად არც განვიხილავ ქართულ ოცნებაში, როდის მოსულია ვნახოთ. კალაძე ჯერ არ არის გადაწყვეტილი მერობის კანდიდატი იქნება თუ არა და იქ მიდის გამალებული. ხო, მიდის იქ გამალებული ვაჭრობა უმრავლესობის არ დაშლის სანაცვლოდ, იმიტომ რომ კალაძეს აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი კვოტა ქართული ოცნების უმრავლესობაში და ამიტომ შესაძლებელია ამ ფაქტორების გათვალისწინებით ის იყოს ქართული ოცნების მერობის კანდიდატი, თუმცა არ ვთვლი რომ კალაძეს რაიმე განსაკუთრებული ავტორიტეტი აქვს ეხლა რომ თბილისში გავა და მოიგებს ისევე როგორც მოიგო და ძალიან დაბალი ლეგიტიმაცია აქვს სხვათა შორის ციფრებში რომ ვნახოთ რამდენმა თბილისელმა მისცა მას ხმა არჩევნებზე როდესაც მერი გახდა, მაგრამ ამის მიუხედავად რჩება ღარიბაშვილი და კალაძე ერთმანეთთან დაპირისპირებული, თქვათ დაუშვათ კალაძე ერთმანეთთან დაპირისპირებული ორი ფრთა, რომელსაც ძალიან მძიმე ისტორიები აქვს ერთმანეთთან ურთიერთობის და ერთმანეთის ძირის გამოთხრის, მოკლედ რომ ვთქვათ, და ღარიბაშვილი, რომელიც ვინ არის? პრემიერ-მინისტრი, მეორედ მობრუნებული ადამიანი, რომელიც ვერ გაუფრთხილდა ვერცერთ 2012-იან ელს. ანუ იმ ადამიანებს, რომლებმაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოყვანისთვის იომეს. და სად არიან ის ადამიანები 2012 წლის ქართული ოცნების წინა ეშელონი და მეორე ეშელონი? აღარ არიან რეალურად. აღარ არიან. არა, არც იქ არ არის. აღარ არიან. დარჩენილია იქიდან მხოლოდ სოზარ სუბარი და მორჩა. სხვა მეტი არავინ არ მახსენდება. ღარიბაშვილს ის არის გადამგდები, მან არ მოუარა იმ ადამიანებს, ვისთან ერთადაც მოიგო ეს ბრძოლა 2012 წელს, ამიტომ ღარიბაშვილს ძალიან გაუჭირდება იმ ადამიანების. არც ივანიშვილმა არ მოუარა. ხო, არც ივანიშვილმა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ანუ ეს ადამიანები პირველები მოიშორეს თავიდან პირველი ეშელონი და ვის იმედად არის ახლა ღარიბაშვილი დიტო სამხარაძის, რომელიც ალბათ კი არა წავა, როცა იქნება ყრილობა და პოლიცსაბჭოში აღარ იქნება და რეგიონებში რა ხდება, ვინმე მიცის, ქართულმა ოცნებამ მიცის რეგიონებში რა ხდება და როგორ ჩამოშლილია სახელმწიფო რეგიონებში ის ხდება რა გორში ხო, სახელმწიფო ორი მოადგილე მოხსნეს გახარიასთვის ჩამოშლილი რეალურად და როგორ განულებულია ადგილობრივი ხელისუფლების ავტორიტეტი ყველგან და ამიტომ მე მგონია რომ ქართული ოცნება, ჩემი პროგნოზი, არათუ პროგნოზი, არამედ რეალურად დასაბუთებული ვარაუდი არის ის, რომ ქართული ოცნება ამ არჩევნებს ვერ მოიგებს და 43%-იან ზღვარს ის ვერა. ის ითამაშებს რეალურად ადმინისტრაციული რესურსის ხო, აი ახლა უყურე დაემთხვა ახლა თქვენი პროგნოზი. ხო, ნუ კარგია. ნიკოლოზის და შენი. ერთი უცნაური კითხვა მაქვს. არ მქონია ამის მერე პირველად მაქვს ახლა კომუნიკაცია ქართული ოცნების მხარდამჭერებთან და როდესაც ლაშა-ნაცვლიშვილი წასულია და აღარ არის ახლა და მესიჯ ბოქსებს ახლა ვინ გიწერთ? არა, მე კარგით, ხალხო, ახლა გავარ იმ ადამიანს, რომ დაწერე მჭირდება, ისე მე მგონი არ გავარ, ხო? ესეთ ადამიანს ახალი ცხოვრებაში შენახვედრი შეხვედრა არ არის საჭირო, ახლა ვიცით ეგ როგორ ხდებოდა. კაი, всё, გავიგე. თქვენ შეხვედრილი ხართ? კი, ერთ აუზზე დავდივართ მე და ლაშა-ნაცვლიშვილი და წლებია ვიცით. არა, მე მეწმუნეთ უხერხული იქნება, რომ ეხლა ლაშა-ნაცვლიშვილი კი არა, ნებისმიერ ქვეყანაზე ვინმე რამე დამიწეროს და ის კარგი. კი ბატონო, ჟურნალისტები ხართო თქვით და მე ვარ ჟურნალისტი, შეიძლება ხო, გავაკეთო. ანუ მე ვფიქრობ ამას, რომ ეს პრობლემა იქნება ძალიან სერიოზული, რა თქმა უნდა და გარდაულა ჩვენ 2022 წლის გაზაფხულზე გვექნება რიგარეში არჩევანი. რიგარეში არჩევი. კაი, აი აქ მსჯელობენ ადამიანები რა იქნება და როგორ იქნება და მეც ვიჩაგრები მეც და არა, გადმოვალე ხა თქვენ. შენ არ დაგჩაგრავთ არანაირად. ვერ დამჩაგრებთ. არც დაგჩაგრავთ. ნიანგებს ვარ ვთხოვო, ხო იცი? რატოდ გეხარ აქ და ნიანგებს ვარ ვთხოვო და სად არიან ნიანგებიო და რო ვარ ვთხოვ, იმიტომ არ არიანო დაახლოებით ამას გავდა ეხა ჩვენ დიალოგი, არ გერჩით. მოკლედ ეს არა, რა მინდოდა მე თქვა რომ ჩვენ აქ ეხა ძალიან ბევრს ვლაპარაკობთ იმაზე რა მოხდება და ზოგადად აი მამაც ჩემი არის ფიზიკოსი და ძალიან არ უყვარს მე რომ ანუ არ მოსწონს რომ პოლიტიკით ვარ დაკავებული, იმიტომ რომ ფიზიკისგან, მათემატიკისგან განსხვავებით ობიექტურ რიცხვებს და მოცემულობებს ხშირად პროცესი აი ძალიან რაციონალურად
ნორმალურად რომ დაალაგო და გეგონოს რომ აი აქედან ეს გამოვა არ ექვემდებარება იმიტომ რომ ამაში ადამიანები მონაწილეობენ ადამიანებს აქვს თავიანთი ხასიათი ეს არ არის რაღაცა ობიექტური განზომილება იმათ აქვს თავიანთი ეგო თავიანთი კომპლექსები თავიანთი სისუსტეები თავიანთი ძალა ხო კიდევ აქედან მოყოლა ამიტომ არასოდეს არ იცი შესაბამისად ძალიან ბევრი თუ უნდა იხმარო იმისთვის პროგნოზი რომ გააკეთო და ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული ამ შემთხვევაში რა მოხდება ოპოზიციაზე მე არ გამოვრიცხავ ნამდვილად იმას რომ ახლა როცა აი ამ მომხდარით ეხა უნდა ვაღიაროთ ის რომ ნდობა ნამდვილად ამ პროცესის შედეგად მოსახლეობაში არ გაზრდილა როცა ოპოზიციური ამომრჩეველი დემორალიზებულია და გაზომავენ და ნახავენ ამას ეხა აი ეს ბოიკოტი რომელზეც ამბობენ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო აისახება ხო ოპოზიციური ელექტორატის განწყობაზე და დავინახავთ ამასაც ჩვენ ეხა ოპტიმისტურად არის განწყობილი ოპოზიციური ელექტორატი თუ უფრო პესიმისტურად ვიდრე იყო და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ოპოზიცია როგორი მოქმედებს ამაზე იქნება ყველაფერი დამოკიდებული და აი თავარი რა არის მანდიცით აი როცა ბოიკოტი გამოცხადდა ინგა მე და შენ ვიყავით წინააღმდეგები ხო მაგრამ რაცოჩიც გამოცხადდა მე მხარი დაუჭირე რატო იცი იმიტომ რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ოპოზიციის კოორდინაციას ოპოზიციის ერთიანობას კი არა საერთოდ არაფერი არ მაქვს ძალიან ბევრთან იქ საერთო არამედ კოორდინაციას ანუ ჭკვიანურ სვლას ისე რომ ეს არის ანუ შეიძლება ფიზიკის წესებით ეს ვერ განსაზღვრო, მაგრამ არსებობს ეგეთი რაღაცები, რომელიც ადამიანის ბუნებრივი თამაშთა თეორია და ნებისმიერმა აიღოს პატიმრების დილემაზე ნახოს მონაკვეთი, რომ შენ შეიძლება რაღაც მონაკვეთში რაღაცას იგებდე, აგერ აი გიგამ ის მოიგო თუნდაც ამ ჩაშლილი რაღაცა ჩემი გადმოსახედიდან, იმით რომ ელისო ამბობს რომ მისი ფანი ვარ, ნინო ჯანგირაშვილი ამბობს რომ მისი ფანი ვარ, ადამიანები რომლებიც ამას არასოდეს არ იტყოდნენ, ხო? მაგრამ ეს ხო არ არის ამოცანა რომ ელისო გახდეს გიგას ფანი. ამოცანა არის რომ ბიძინა დამარცხდეს, ხო? და აქედან გამომდინარე საერთო ამოცანისთვის ამოცანისთვის ჯობდა კოორდინაცია და კოორდინაცია ახლაც ჯობია. უბრალოდ ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ეს ფურცელი დავხუროთ იმით რომ ეხლა მორჩნენ და გამარჯვება და ნუ გვიცხადებენ ეხლა ამას რა. მადლობა. ეს იყო ვისი გამარჯვება? ნიკოლოზ მაინტერესებს თქვენი აზრით. ანუ ქართულ მოძრაობამ გაიმარჯვა თუ ოპოზიციამ ხო? აბა როგორ ფიქრობთ ეხლა ვინ არის ხელისუფლებაში? მე მგონი ქართული ოცნებაა ისევ და ღარიბაშვილია პრემიერ-მინისტრი. რა მოიგო ამ შეთანხმებაზე ხელმოწერით, რომ მაგალითად ერთპარტიული აღარ არის პარლამენტი? არჩევნები არის აღიარებული ყველა დასავლელი აქტორის მიერ. მეორე ქართულ ოცნებას რომს დაუშვათ აქვე რა იყოს 53%. ახლა უკვე გარანტირებული აქვს რომ ერთი წელი მას აქვს და შესაბამისად მომზადების საშუალებაც ექნება და გადაწყობისთვის თუ წავიდა როგორც თქვი პროცესი ოვერტაიმში, რაშიც დიდათ არა დარწმუნებული, თუმცა სხვა გამოწვევებიც არის, მაგრამ ასე რომ ახლა ქართული ოცნება ჩამოიშლება და აღარ იარსებობს რამდენიმე თვეში, ეს არის აბსურდი. ეს რეალურად მოხდა ოპოზიციაში და ოპოზიციის დიდი ნაწილია დღეს აი იმ მდგომარეობაში, რაც არის, ეგ არის ფაქტები. რა მდგომარეობაში? ნუ იმ აბსურდს ახლა რომ მე ვიღაცა მესეჯ ბოქს მიწერს, ახლა ნუ შეგიძლია ჩემს სტატიებს გადახედა. ქართული ოცნება რასეუბნება თავის კი, რა თქმა უნდა. ჩვენ ყველაფერს ბეჭდავთ და არა გვაქვს ამის პრობლემა. მაგრამ სხვა რამე არის, იცი რა მოიგო ქართულმა ოცნებამ? თავის მომხრეებს როგორ უხსნის, რომ ჯერ დააკავა ნიკამელია, ამთავრებდა ნაციონალურ მოძრაობას, ეხლაც იქ რაღაც შეკრებებზე ლაპარაკია იმაზე, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს უნდა აეკრძალოს თურმე რაღაცა აგიტაცია და ასე შემდეგ და მე უცებ აღმოჩნდა რომ წავიდა იმ კომპრომისზე რომ ნიკამელია გარეთ არის. თავის მომხრეებს როგორ უხსნის ამ პროცესს, რომ ვერ დაამთავრა ეს 9 წელი ამთავრა. რეალურად ყველა ეს ოპოზიციური ძალა ეხა ჩამოეკიდა და არის გახარიას და ვასადის იმედზე. აი ეს რეალობა აქვს და ანუ გახარია და ვასაძე უდრის ოცნება. ვინ ოპოზიციური ძალებია გახარიას და ვასაძე? იმიტომ რომ არც ერთ მათგანს ყველა მაგალითად არასდროს არ აქვს მოძრაობას და ყველა იქ შეკრებილ ადამიანს ვერასდროს ისინი ქართულ ოცნებას ვერც ერთ არჩევნებში ვერასდროს ვერ დაამარცხებენ და ეს არის ფაქტი და ეს ხდება უკვე წლობით და ესე მოხდებოდა. და თავიდან უფრო გაიყალბონ ახლა კარგით რა თქვენივე გვარამიას დათვლებით მაქსიმუმ 7%-ია წაღებდა. რამდენს უნდა გეყოთ ეგ 7% ვეღარ გავიგე. რამდენი უნდა დაიმატოს რა 4 ქონდა ერთ და ახლა რა 8 გაუხდა თუ იმას 0%-იან ბურჯანაძეს ქონდა 5 და 0 დაუწერეს. ეს ხო ანუ მომაბეზრებელი აბსურდია და იმიტომაცაა რომ 20 კაცი ვერ გამოყავთ გარეთ საკუთარი პარტიული აქტივი
აქტივის გარდა, თუნდაც როდესაც ის მელია დაიჭირეს და როცა მართლა არჩევნები იყო გაყალბებული 2008 წელს, ხო 300,000 კაცი გამოვიდა ქუჩაში, მათ შორის მეც ვიყავი იქ და ამიტომ ერთი არის რეალობა და მეორე არის მოდელირებული რეალობა, რომელშიც ცხოვრობენ აი ეს 0%-იანი პარტიები და მათი ლიდერები. მოდი გადავალე ხან იმიტომ რომ მე პარალელურად ინფორმაციებს ვკითხულობ ძალიან დაიძაბა სიტუაცია ისრაელში და გიორგი ნიორაძე და ვიკა ბუკია გახსნიან ამ თემით გადაცემას და მინდა რომ ზუსტდროს დავასრულოთ ამიტომ დათოსთან გადავალე ხა და მაინტერესებს თქვენ კი პროგნოზი მე ყველას მოგცემთ შემაჯამებელ სიტყვას შენი პროგნოზი როგორი არის და თუ აი რა მოხდება ამ არჩევნებზე ვინ დასუსტად საერთოდ ქაოსია ამაზე შევთანხმდეთ ოპოზიციურ ფლანგზე არის ქაოსი ხელისუფლების ფლანგზე არის ქაოსი აგერ დღეს მერმა ორი მოადგილე მოხსნა გახარია სასარგებლოდ აგიტაციას ეწევიან ანუ ყველაზე არის გადაკიდებული ასე ჩანს რომ ქაოსი არ ვიცი იმიტომ რომ მე მგონია რომ ძალიან დიდი გამარჯვება მოიპოვა ქართულმა ოცნებამ იმით რომ როდესაც ევროკავშირის სანამ ევროკავშირის პრეზიდენტი ჩამოვიდოდა ნაციონალურ მოძრაობა მთელი გაერთიანებული ოპოზიცია გვარწმუნებდა იმაში რომ აი თითქოს აი რაღაც ხრათავიანი დევი ჩამოვიდოდა ქართულ ოცნებას რაღაც თავებში მოაჭამდა რაღაც გააქრობდა მთლიანად ისეთი ვინმე ჩამოდიოდა ევროკავშირის პრეზიდენტი აი ისეთი ვინმე ჩამოვიდა ხო და ციხეში ჩატოვებული მელია და ამნისტიის გადასაგდები გახდა სანქციები ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნებს ბიძინა ივანიშვილის ანგარიშებს დაუყადაღებენ გადადგება ქართული ოცნება ყველაზე კარგ შემთხვევაში ვადამდელის ქართული ოცნებისთვის ყველაზე კარგი შემთხვევა იქნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები მე ხალხს ეგონა რომ ესე იგი ევროკავშირის პრეზიდენტი ჩამოვიდოდა და ყველაფერი დამთავრდებოდა თურმე დამთავრდებოდა კი არა როგორც უნდოდა ქართულ ოცნებას უნდოდა რომ ნიკამელია გარეთ გამოსულიყო მაგრამ დაკავება ის პრინციპის საკითხი იყო და იმიტომ დააკავა თუმცა არ უნდოდა რომ ნახ რა ვისურდა ეხა პოლიტიკოსი ციხეში ყოფილიყო მაგრამ თავისი პრინციპი გაიტანა გადაახტევინა არ მნიშვნელობა ვინ გადაიხადა ნიკამელია რომ გადადგა ხელისუფლება რომ თავზე დაგემხოთ ამ პროცესის პარალელურად ნიკამელიას დაკავების და მოკლედ იმხელა ძალის დემონსტრირება გამარჯვება იყო ესა საერთოდ ისეთი ერთობა ოპოზიციაში აღარ არის არასდროს აღარ შედგება ის ერთობა რომელი ერთობაც იყო პრემიერ-მინისტრი რომელიც ყველაზე ავტორიტეტული ფიგურა იყო ქართულ ოცნებაში რომ გადადგა იმის გამო რომ მელიას და ნაციონალური მოძრაობის ოფისზე შტურმი გააპროტესტა ეს ქართული ოცნების გამარჯვება იყო ამას გვეუბნები ახლა ხო რა თქმა უნდა მან ჯერ არავე რო გვიჩვენებს რა მოხდა რეალურად გადადგა გადააყენეს თვითონ წავიდა ხან ზოგი ამბობს რომ ბიძინა ივანიშვილის ფლებია ზოგი ამბობს რომ გადადგა გადააყენა არ ვიცი ხო გამარჯვება იყო და გამარჯვებისკენ მიმავალი მაგრამ მე ერთი რამე თქვი აი ამ შეთანხმების ხელმოწერით ძალიან დიდი გამარჯვება მოიპოვა. კარგით, მადლობა მეგობრებო და მე მინდა თითო წუთი მოგცეთ ამასობაში მაყურებელს ვეთქვი რომ საქართველოს საელჩო ისრაელში მოკლედ ქალაქ ლოდზე არის საუბარი მაცხოვრებელთა საყურადღებოდ კიდევ ერთ განცხადებას ავრცელებს რომ არ გავიდნენ საცხოვრებელი ადგილებიდან თუ გასული ხართ ქალაქიდან დროებით თავი შეიკავეთ დაბრუნებისგან ამ წუთებში არის შეტაკებები და გიორგი ნიორაძე და ვიკა ბუკია როგორც გითხარით გადაცემას გახსნიან ამით სხვა შორის ჩვენი დამფუძნებელი არის ისრაელში და როგორც ახლა მითხრეს იქიდან ჩაგვერთვება ისიც ანუ ადამიანები ამ წუთებში არიან იქ ძალიან სახიფათო სიტუაციაში მოდი შევაჯამოთ ეს ყველაფერი თამარ შენგან დავიწყებ აი ყველაფერი რაც დაიდო სახეზე რას აჩვენებს ერთგვარად სონი ჩამოვიდეთ თითო წუთს გაცეთ ძალიან მოკლედ ვიტყვი ძალიან ბევრი რამის კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი თუ იქნება პროცესში ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე როგორ მოიქცევა ოპოზიცია იგივე გახარიაზეც რო საუბრობთ დამოკიდებული იქნება იმაზე ბიძინასთან რა დისპოზიციაში იქნება გახარია და ასე შემდეგ ხო ძალიან ბევრი თუ არის პროცესში მაგრამ ვინც ანუ ჩემთვის ყველაზე დიდი გამოცდილება და ვნანობ რომ აქამდე ეს მივიღე იყო ამ ზაფხულში კამპანიაში რაც მივიღე ეს გამოცდილება უშუალოდ ხალხთან კონტაქტით იმიტომ რომ იქიდან ისეთი ინფორმაცია წამოვიღე რასაც მე ვერც ერთ წიგნში ვერ წავიკითხავდი დავინახე როგორ არის ნდობა ჩატეხილი პოლიტიკურ ელიტას სამოქალაქო
მოქალაქეობას მნიშვნელობა არ აქვს ხოცები ნაცები თუ ვინ არიან და მოსახლეობას შორის ხალხი ხმას იძლევა უბრალოდ ესე და ჩართული საერთოდ არ არის პოლიტიკურ პროცესში და იმისთვის რომ ხალხი ჩართული ყავდეს პოლიტიკურ პროცესში თანმიმდევრულობა გჭირდება ანუ რო დაიწყებ რაღაცას და ის კაცი მოყვება შენ არ უნდა გადაუხტე შუაგზიდან თორე მე ხელებს რომ ჩამოყრის ძალიან ძნელია იმისი მეორედ გამოყვანა და აი ამას უნდა გაუფრთხილდნენ პირველ რიგში იმიტომ რომ თუ კი რამე უნდა რუსეთს ძალიან ბევრი იქნიეს ეხა დასავლეთი და აი რუსეთი ისარგებლებს პირველი რასაც რუსეთი აკეთებს ძირს უთხრის დემოკრატიულ პროცესს იმით რომ ნდობა ეკარგება მოსახლეობას ამას ემსახურება პროპაგანდას და არაფერი რაც ამ ქვეყანაში დასავლეთის და დაპროდასავლური პარტიების ნდობას ამცირებს საქართველოს პროდასავლური კურსისთვის კარგი არ არის და ამაზე იფიქრონ დიდი მადლობა ელისო რა შეცვლის მელიას გამოსვლა პოლიტიკაში პოლიტიკაში მელიას გამოსვლამ უკვე შეცვალა, იმიტომ რომ ტონიც შეიცვალა, მაგალითად გიორგი მაჟაძე დღეს უბრალოდ ხუმრობის აღარ იყო რადიკალური განცხადებების ხასიათზე და ცოტა უფრო ისეთი ტაიმაუტი აიღო. ელისაშვილის განცხადებას ახლა მერად რომ უნდა იყაროს კენჭი, ხო, რა თქმა უნდა, არასერიოზულად აღვიქვამ, იმიტომ რომ გამოვიდეს აბა ერთი და მოსახლეობასთან წავიდა შეხვედრაზე როგორ შეხვდებიან და რა მოხდება, ამას ყველანი ნათლად ნახოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. იცი რა, ცალსახად არ ვარ ჩამოყალიბებული, მაგრამ მე მაინც მგონია რომ უნდა შევიდეს პარლამენტში, კი, იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ აი ეს პროცესი ზუსტად დაჩქარდეს რეალურად და ყველა ვერკეტი იქნას გამოყენებული ხელისუფლების წინააღმდეგ. მე უფრო ამ წუთას ამაზრზე ვარ და ის გარიგებები, რაც კულუარული არსებობს, მაგალითად ელისაშვილსა და არჩევნები არ გაყალბდებაო იოსელიანმა, ისეთ მოდელს ვაკეთებთო და არჩევნები თუ არ გაყალბდა, ელისაშვილს და იოსელიანს აბა პარლამენტში მეორეც ვიღა აირჩიეს. ანუ ეს კულუარული გარიგებები უნდა მორჩეს და ამიტომ მაქვს დიდი არგუმენტაცია იმისთვის, რომ უნდა შევიდეს იქ და ადგილზე უნდა იყოს და ადგილზე უნდა მიიღოს ამას მონაწილეობას. მე რომ ვიყო მელიას ადგილას აუცილებლად შევიდოდი და თვალებში ჩავხედავდი მინიმუმ იქნება და რა თქმა უნდა ეს არის პროცესი. ამ პროცესში მართლა ძალიან ბევრი თავის სამომრჩეველზეც უნდა იფიქრონ. სამომრჩეველზეც უნდა იფიქრონ. პროცესია და ამ პროცესში ვიღაცა მოიწევს წააგოს, მაგრამ ის რომ ხელისუფლება უკვე წააგო საკუთარ მომხრეებთანაც კი, რომ ეს არის 2x2 4 და მე მაინც იმედი მაქვს რომ რეფერენდუმი შედგება შემოდგომაზე და გაზაფხულზე ჩვენ რიგარეში არჩევნების შემდეგ ქართულადსა სახში გავიხსნით. ნიკა ერთ წუთს გაძლევდა და თო დაასრულებს. კი ბატონო, ნუ კარგი იქნება თუ ოპოზიცია გადახალისდება, იმიტომ რომ რამდენი წლისაც მე ვარ თითქმის იმდენი წელია კაკო ბობოხიძეა პარლამენტში და უკვე არც ისე ახალგაზრდა. ბაიდენ რამდენი წელია რო პოლიტიკაშია თქვენ სად ბაიდენის საქმიანობას და კაკო ბობოხიძის საქმიანობას შევადარებთ ერთმანეთს. ანუ რატო ვერ ადარებ? ვიცი ბაიდენის საქმიანობის შესახებ არანაირი კითხვა არ გიჩნდება და სამდერო რამდენი წლისაა უკაცრავად. ერთ წუთი. არა ეს რაღაცა ველურობა არ არის საჭირო პოლიტიკა დგას ტრადიციებზე. და ადამიანი რომელიც დიდი ხანია პოლიტიკაში იმას კარგი, მეგობრებო, დრო აღარ მაქვს დაასრულოს რა ნიკამდია. ხო, რაც ურტყავს რეალურად ქართულ ოცნებას და რაც იწვევს გადინებას ელექტორატის არის, მაგალითად თქვენ მკითხეთ წინას და ეხაც გადავამოწმოთ სამ თვეში ბანკებმა სუფთა მოგება დატოვეს აი ამ რთულ ვითარებაში 412 მილიონი. ხო, ერთ-ერთი დარტყმა რაც და განრისხებას იწვევს ქართული ოცნების ელექტორატის არის ეს. მათ შორის ბანკების ღლეტვა იმ ფონზე, როდესაც არის ურთულესი პანდემია და ეკონომიკის გამოწვევა, მათ შორის ბიუჯეტის ფურდები. ეს არის ქართული ოცნების გამოწვევები, რომელიც იმედი მაქვს ქართული ოცნება გაართვევს თავს. ანუ ბანკებზე ეკადატო უნდა დავასრულოთ რა. ნიკა მელიამ გამოსვლის დროს მან ჟურნალისტებს ესეთ რაღაცა უთხრა, რომ გულწრფელად უსურვებდა იმ პატიმრებს გათავისუფლებას, რომელიც დღეს საპატიმრებში რჩებიან. ალბათ ნიკა მელია იმ ადამიანსაც გულისხმობდა, ვინც 10 წელიწადია უკვე სასჯელს იხდის ქალბატონ ელისოს, არ ვიცი თუ გაახსენდება, მას ჰქონდა ქრონიკა პლუსით სტატია გამოქვეყნებული, ესეთი ადამიანი არის დავით რუსიშვილი, რომელიც ნიკა მელიას ჩვენების საფუძველზე არის დაპატიმრებული, რომელიც არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს სხვა გარდა ჩვენებებისა. 10 წელი თუ ოზის და უკაცრავად ოცნებაა უკვე მე-9 წელია ხელისუფლებაში და რატო არ აღასრულა 2011 წელს აღიძრა საქმე, 2012 წელს შეუფარდეს პატიმრობა. ხოდა 9 წელი ხელისუფლებას დაუჭერია და კი ბატონო, მიმართულ ოჯახმა ქალბატონ სალომე ზურაბიშვილსაც მიმართეს შეწყალების თაობაზე, მაგრამ პრეზიდენტი დუმს არ ვიცი რატომ
სამანაფიცმა საჯულმა უდანაშაულო ცნო სხვათა შორის ეს ძალიან რეზონანსული საქმე და ამ საკითხის ირგვლივ თუ ვინმე ინტერესს გამოთქვამს მათ შორის შალვა შავგულიძე იყო იმდა თორუსიშვილის ადვოკატი გელა ნიკოლეიშვილი სტრასბურგში არის საქმე სადარიან მე რატო არაფერს არ ამბობენ ეხლა ქართული ოცნების თავარი დანაპირები რომელიც იყო სამართლების აღდგენა არ მოხდა იმ კუთხითაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რჩება კვლავ ნაციონალურ მოძრაობის მიერ გასამართლებულები დღეს იხდიან კიდევ დიდი მადლობა. ერთ შემთხვევაში და უნდა დავასრულო. მე-9 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაში 2013 წელს თუ კი დაიჭირეს ვინმე ვისი ჩვენებით არის არ ვიცი თქვენ თქვით ნიკამელია ჩვენებით 9 წლის განმავლობაში როგორ ვერ აღადგინა ამ ქართულმა ოცნებამ სამართლიანობის აღდგენის დაპირებით მოსულმა ქართულმა ოცნებამ 2013 წელს ნიკამელიასთან კი არა ქართული ოცნების ხელისუფლება მოკლედ ბევრი საინტერესო ნიუანსია ეტაპი იწყება მოკლედ. როდესაც იყო იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, აი ესეთი პასუხი გასცა ოჯახს, რომ მოსამართლე შეუძლებელი იყო რომ უკანონო განაჩენი გამოეტანა. ესეთ პასუხი იყო 2013 წელს. კარგი, დიდი მადლობა. ისე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს და მის ოჯახსაც ადამიანის, რომელზეც ახლა დათო საუბრობდა, რომ მე-9 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაში და სამართლიანობის დაპირება ჩვენ სწორედ მათგან მოვისმინეთ და ძალიან ცუდი. ამას წინათ ერთ-ერთმა ყოფილმა მაღალჩინოსანმა თქვა, დერეფნებში აორთქლდაო გამოძიების საქმეებიო და მე გულწრფელად გეტყვი არ მის ასეთი რამ მე-9 წელია აბურთი და ამოედანი. მადლობა. წარმატებას გისურვებთ ყველას. გადავდივარ ახლა პირველ ხაზთან ვიკაბუკია და გიორგი ნიორაძე გვიერთებიან. მეგობრებო, მე დავაანონსე გარკვეულწილად თქვენი გამხსნელი თემა. რა ხდება ახლა ისრაელში, რას გვეტყვით თქვენი ბოლო ინფორმაცია როგორია? გამარჯობა, ინგამ ისრაელის საფაქტობრივად არის განათებული ჰამასმა ღაზას სექტორიდან ისრაელის ცენტრალური ნაწილის დაბომბვა დაიწყო სირენების ხმა ისმის თელ-ავივში და მუშაობს საჰაერო თავდაცვის სისტემა გვექნება პირდაპირ ჩართვა თელ-ავივიდან იქ არის არხის დამფუძნებელი ვატო წერეთელი პირადი მიზნებისთვის იმყოფება იქ და სწორედ ვატო ჩაგვერთვება და მოგვაწვდის თუ რა ვითარება ახლა თელ-ავივში ასევე ექსპერტებთან ერთად მოკლედ შევაფასებთ შეტევას ისრაელის სახელმწიფოზე. გარდა ამისა ბუნებრივია უყურადღებოთ არ დავტოვებთ ქვეყნის შიდა პოლიტიკას რა განწყობები აქვს ნაციონალურ მოძრაობაში შევა თუ არა პარლამენტში ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია და მოაწერს თუ არა ხელს შარ მიშელის დოკუმენტს როგორც ჩანს პარტიაში დიდი ასრთა სხვადასხვაობა და დღეს პირველი ხაზი სწორედ ნაცმოძრაობის ორად გაყოფილ აზრზე გაივლის. პარალელურად კი ხელისუფლებამ თაროდან კიდევ ერთი ოპოზიციური პარტიის წევრის საქმე ჩამოიღო. ეყოლება თუ არა ქვეყანას კიდევ ერთი პოლიტპატიმარი გადაცემის პირველ ნაწილში, ასევე ჩვენი სტუმრები იქნებიან თინა ბოկუჩავა, გიორგი რურვა და ივერი მელაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში კი COVID-19-ით ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა გაზრდილი სტატისტიკა საქართველოს კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობით მსოფლიოს ქვეყნებს შორის დღევანდელი მონაცემებით სამწუხაროდ ერთ-ერთ მოწინავე ადგილს იკავებს. COVID-19-ის საკმაოდ მძიმე მესამე ტალღა ჩვენ გადაცემის სტუმარი ბიძინა კოლუმბეგოვი იქნება. წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო, საინტერესო გადაცემა ელის მაყურებელს წინ მე ვემშვიდობები ხუთშაბათამდე ჩვენს მაყურებელს მშვიდობა გქონდეთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. ასე ვითარდება პროცესები ჩვენს ქვეყანაში. ისინი მოდიან და მიდიან. ხელისუფლებები სულ თუ არა მათ მაინც იცვლებიან. არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა. ქვეყანაში მომხდარ ყველა გახმაურებულ ამბავს, რომელიც ოპოზიციის ჩამცხრალი უნებები და ხელისუფლების არნახული წინასაარჩევნო კომფორტი ადამიანების რეალურ პრობლემებს შევახსენებთ ხელისუფლებას.